საერთაშორისო ორი სობაზარზე კევის ნაყოფზე გაზრდილი მოთხოვნამ კივე ფერმერებს ახალი გამოწვევების წინაშე აყენებს. საერთაშორისო ორგანიზაცია ფაოსა და გაეროს მონაცემებით კივის პროდუქციაზე მოთხოვნა ყოველწლიურად იზრდება. მოსავლის 50-60% მოიხმარება ნედლის სახით, ხოლო დანარჩენი საკონსერვო გადამუშავების პროდუქტის სახით. საქართველოში მეკივეობის განვითარებას ტერიტორიული მდებარეობისა და კლიმატური პირობების გათვალისწინებით ძალიან დიდი პერსპექტივა აქვს. ცნობილია, რომ კივის მთავარი მწარმოებელი ახალი ზელანდია. ამ ქვეყანაში მოსავლის აღება ევროპაში ზაფხულის სეზონს ემთხვევა. ამ დროს ევროპაში ბაზარზე სხვადასხვა ხილის ფართო არჩევანია. საქართველოში კი კივი ევროპაში ზამთრის სეზონს ემთხვევა და კივი ფაქტიურად თითქმის ერთადერთი ხილია ბაზარზე. სოფლის მეურნეობის სამინისტროს მონაცემებით საქართველოში კივის წარმოების მაჩვენებელი 2000 წელი 1500 ტონა, 2005 წელი 3000 ტონა, 2010 წელი 10000 ტონა, 2013 წელი 15000 ტონა. კივის გავრცელებულ ჯიშებს შორის ყველაზე დიდი მოთხოვნა საერთაშორისო ბაზარზე ჰაივარძია, რადგან ეს ჯიში ტრანსპორტაბელურობით, სასაქონლო ფორმითა და ნაყოფის მდგრადობით გამოირჩევა. საკვები ღირებულება 100 გრამ ნაყოფში, ცილა 0.8 გრამი, ცხიმი 0.4 გრამი, ნახშირწყლები 8.1 გრამი. ენერგეტიკული ღირებულება 100 გრამ ნაყოფში 57 კილოკალორია. კივის კრეფის ვადები ნაყოფის სიმწიფის ხარისხზეა დამოკიდებული. კივის მწარმოებელი სხვა ქვეყნებისგან განსხვავებით საქართველოს პირობებში მიუღებელია კივის ნაყოფის ზედამცენარეზე დატოვება და მოსავლის ორ ეტაპად აღება. კივის კრეფა ოქტომბრის ბოლოდან ნოემბრის შუა რიცხვებამდე უნდა ჩატარდეს. ნაყოფები ტექნიკური სიმწიფის ბაზაში იკრიფება. შემდგომი დამწიფება შენახვის პერიოდში სამომხმარებლო სიმწიფის მიღწევამდე მიმდინარეობს. ოპტიმალური მოსავლის პირობებში საშუალოდ 1 ჰექტარზე 20-25 ტონა ნაყოფის დამზადებაა შესაძლებელი. საერთაშორისო ექსპერტების მიერ დადგენილი ხარისხის ნორმების მიხედვით კივის ნაყოფის კლასიფიკაცია სამ კატეგორიად ხდება. ესენია ექსტრა, პირველი კატეგორია და მეორე კატეგორია. ექსტრა უმაღლესი ხარისხისაა, დეფექტის გარეშე ნაყოფის მინიმალური ზონა 80 გრამი. პირველი კატეგორიის მაღალი ხარისხის ჯიშისათვის დამახასიათებელი ფორმა და ფერი, ნაყოფის მინიმალური ზონა 70 გრამი. მეორე კატეგორია, ნაყოფი მკვრივი, ჯიშურ მაჩვენებელთან ფერისა და ფორმის შესატყვისობა აუცილებელი არ არის, ნაყოფის მინიმალური ზონა 65 გრამი. კევის ნაყოფ შეფუთვის წინ ახარისხებენ. დახარისხება ხელით, ლენტიანი ტრანსპორტიორიდან ან საკრეფი ყუთებიდან მიმდინარეობს. საწარმოო პირობებში დაკალიბრება შესაბამისი დანადგარით ხდება. თანამედროვე შესაფუთ მასალად ევროპული სტანდარტით მუყაოს ტელესკოპური ტიპის ერთფენოვანი ყუთები ითვლება. ყუთები დაყოფილია ფიჭურ უჯრედებად და თითო ნაყოფი თითო უჯრედში თავსდება. მუყაოს ერთფეროვანი ყუთის პარამეტრები: სიგრძე 30 სანტიმეტრი, სიგანე 50 სანტიმეტრი, სიმაღლე 5 სანტიმეტრი. ყუთებში საშუალოდ 25-დან 50-მდე ნაყოფი თავსდება. რამოდენიმე ყუთს კონტეინერად ფუთავენ. ასეთი შეფუთვა ნაყოფს გამოშრობისაგან იცავს. თითოეულ ფუთას თან ერთვის ეტიკეტი საინფორმაციო მონაცემებით პროდუქციის დასახელების, ჯიშის სახელწოდების, ნაყოფის რაოდენობის, ზომებისა და მწარმოებელი ფირმის შესახებ. კომერციულ ჯიშებს შორის ყველაზე კარგი შენახვის უნარი ჰაივარდი ხასიათება. საშუალოდ ინახება ებოტი და ბრუნო, მონტიკი სუსტი შენახვის უნარიანობით ხასიათება. კივის ნაყოფის შენახვის ოპტიმალური პირობები: ტემპერატურული პირობები 0-დან 5 გრადუს ცელსიუსამდე, ფარდობის ტენიანობა 90-დან 95%-მდე. მაღალი ტემპერატურის პირობებში ნაყოფი ადრე მწიფდება. -1.5-ან -2 გრადუს ცელსიუსზე ნაყოფი იყინება. ტრანსპორტირების კუთხით სატვირთო მანქანებით პროდუქციის გადატანა მოხერხებული და უსაფრთხოა. კივის მთავარ მწარმოებელს ახალ ზელანდიას, რომელზეც კივის მსოფლიო წარმოების 90% მოდის, პროდუქციის ტრანსპორტირება 25000 კილომეტრზე უწევს. საქართველოში წარმოებულ პროდუქციას კი ევროპულ ბაზარზე მოსახვედრად გაცილებით ნაკლები მანძილის დაფარვა უწევს. 1 კილოგრამი კივის ნაყოფის თვითღირებულება სრულ მოსავლიანობამდე დაახლოებით 30 ცენტია, სრულ მოსავლიანობისას კი 10 ცენტით მცირდება. კივის რეალიზაციის საერთაშორისო სეგმენტებისა და მარკეტინგული კვლევის მიხედვით ყოველ 1 ჰექტარი კივის სრულ მოსავლიანი პლანტაციიდან საშუალოდ $12-15,000 ოდენობის მთლიანი შემოსავალი მიიღება.